ორშაბათს გოგონა გავიცანი. გოგონა ნახატი ყალმისანი. მისი ღიმილი და დალალები სამშაბათს გამიხდა საფიცარი. ოთხშაბათს წერილი გავუგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმეტებდი. ჩემი გასაჭირი აუხსენი ჩემი ეჭვები და იმედები. პარასკევს პასუხი მომივიდა, ვაიმე ბედო უკეთურო. დაბერებულ ხარო გნოლივითა ცოლ-შვილს მიხედეო უბედურო. თეთრად გავათენე პარასკევი, ფიქრში გავატარე შაბათ-კვირა, თავმოჭრილი ვარ თქო დავასკვენი, და თავის მოკვლას დავაპირე. გათენდა მეორე ორშაბათი. ისევ შემეფეთა ეს უღმერთო ელვამ და მიარა კოჭებანდის დილა მშვიდობისა გისურვებო. მე ახლა თავის მომკვლელი ვარ. უნდა სხვანაირად ვძლიო სვებეთს. მე ვიცი რაც ხაუხერი ვარ, ლექსებს დავწერ და ვიოცნებებ. ღმერთია ჩემი მწყალობელი, მე კი ამ უღმერთოს მგალობელი.